მე თქვენ მახსოვხართ ყოველთვის მაკიაჟით, მაღალი ქუსლებით, ვარცხნილობა ყოველთვის, აი სულ ფორმაში და ამის გარეშე მე თქვენ არ მახსოვხართ და ალბათ არავის. თქვენი აზრით, აი ამას რა მნიშვნელობა აქვს? აი ესეთ თავის მოვლას. იცი რა, უპირველეს ყოვლისა, ხშირად ვთქვამთ ეს ჩემთვის, აი როგორ ახერხებ და მე ვეუბნები ჩვეულებრივად როგორ ახერხებ? ხო გაქვს ღამის რუტინა. ნუ რომელი საათით არ უნდა იყოს ეს ორი იქნება, სამი იქნება. დილით ადექი ცოტა ადრე. ხომ გაქვს ასევე? მე ყოველ შემთხვევისთვის მიმაჩნია, რომ მე ამით ჩემს სტუდენტებს ვცემ პატივს, როდესაც აუდიტორიაში შევდივარ. მე ჩემს თანამშრომლებს ვცემ პატივს, როდესაც მათთან მივდივარ. თორემ ძალიან ხშირად ყოფილა, იგივე თქვენ რო სტუდენტები იყავით. რა ტკივილი მომყვებოდა, ან რა განცდა შეიძლება ღამე მქონოდა, ან რა უსიამოვნება, რა პრობლემა, როგორ შეიძლება ადამიანმა იცხოვრო, რომ არ გაიარო ეს ყველაფერი. აუდიტორიასთან გავჩერებულ ვარ. ცრემლები ჩამიყლაპავს და ისე შემოვსულვარ. თქვენ რა შუაში იყავით, რომ ჩემი ან პრობლემა, ან განცდა, ან ცუდი ხასიათი თქვენთვის თავზე მომეხვია..